გრძელდება კონსტიტუციის გადაკეთების პროცესი 1901-ის წინააღმდეგ. ცვლილებების ცვლილებაში დღეს კიდევ ერთი ცვლილება შევიდა. პირველი მოსმენით მიღებული ვარიანტი საქართველოში მუდმივად ცხოვრების ათწლიანი ცენზის შესახებ არ გამოდგა. მეორე მოსმენით ცენზმა 5 წლამდე დაიწია. ეს მას შემდეგ მოხდა, რაც ბიძინა ივანიშვილმა განაცხადა, რომ ის საქართველოში 10 წელზე ნაკლები არ ცხოვრობს. Nacionaluri mozdraobisa da Kristian Demokratebis ertsulobnebashi disonansi fraktsia ertoba samarkhlianobisatvis tsevrebma sheitanes. Jondi Bagatoria ert-ert iqo matchoris vin tsvlebebs khari ar dauchira. Migochino ro prezidentis akhirebis gamo daushobelia konstitutsiashi an kanonshi shediode tsvlebebi ert-i adamianis satsinaavdego da sasargebo. Umralesoba irtsmuneba rom konstitutsiashi morigi tsvleba Ivanishvilis rogorc ziritadi mozinaaghmdegis politikurad legitimuru velshi shemosaqvanat sheitana. ჩვენაც გვაქვს აქვე არაორდინალურ სიტუაციას, როდესაც ერთი კონკრეტული სუბიექტი თავისი პოლიტიკური მიზნებისთვის უარს აცხადებს კანონის ნორმის გამოყენებაზე და ამბობს, რომ აი ამით სურს რაღაც პოლიტიკური დივიდენდების დაცემა. იმისათვის, რომ ეს გამოირიცხოს, ჩვენ ვაკეთებთ სპეციალური ჩანაწერს კონსტიტუციაში. ექნება თუ არა ბიძინა ივანიშვილს საპარლამენტო არჩევნებში უმრავლესობის მიღების შემთხვევაში პრემიერ-მინისტრის ან პარლამენტის თავმჯდომარის თანამდებობის დაკავების სამართლებრივი უფლება. მართველი გუნდის პასუხი ასეთია. არჩევნების შემდეგ იმედია, რომ ეს ლეგალური მხარე სამ მოქალაქეობისა გადაწყდება, თუ არა კონსტიტუციის ის წაკითხვა, რომელიც ჩვენ გვაქვს და ახლა ბუნებრივია ინტერპრეტაციების საგანი შეიძლება გახდეს ყველა მუხლი, ხო? ჩვენი საზრით ეს მუხლები აბსოლუტურად იძლევა საშუალებას, რომ თუ კი იგი მიაღწევს სათანადო წარმატებას არჩევნებში, პრეტენზია ქონდეს თანამდებობის დაკავებას. პარლამენტში ივანიშვილის კოალიციის ერთადერთი დეპუტატი კი მისი პოლიტიკური ძალის ხელისუფლებაში მოსვლის განსხვავებულ ვერსიაზე საუბრობს. ამის პრევენცია იქნება ქართული ოცნების უპირობო წარმატება არჩევნებში, რის შემდეგაც, რა თქმა უნდა, ბატონი ბიძინა ივანიშვილი, როგორც დაბადებით ქართველი და ჭეშმარიტად ქართველი ამ ქვეყნის შვილი, მიიღებს საქართველოს მოქალაქეობას, ეს გახდება საქართველოს მოქალაქე. დღევანდელ რიგარეშეს ხომაზე არ განვიხილავთ ქრისტიან დემოკრატების ალტერნატიული წინადადება, რომლის მიხედვითაც ცენზი არა 10 ან 5, არამედ 3 წელი უნდა გამხდარიყო. რეგლამენტით ფრაქციას საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით ამგვარი ინიციატივის უფლება არ აქვს. უმცირესობის წევრები ამბობენ, რომ ამის შესახებ გვიან გაიგეს, ამიტომაც უმრავლესობის წინადადებას დათანხმდნენ. მახაშკადუა გვერდება პირდაპირ ეთერში. დაუჭირა საკონსტიტუციო ცვლილებებს უმრავლესობის წევრებმა, ესენი გახლავთ გიორგი გოგუაძე, ისნის მაჟორიტარი დეპუტატი, თემურ ჩხაიძე, ასევე ბათუმის მაჟორიტარი დეპუტატი და თეთრი წყაროს მაჟორიტარი დეპუტატი დავით ბეჟუაშვილი. ჩვენ ვეცადეთ გაგვერკვია პასუხი კითხვაზე, თუ რატომ არ გაიზიარეს მართველი გუნდის სამმა წევრმა, რატომ არ გაიზიარა დანარჩენი სხვა წევრების პოზიცია. ჩვენ ამ კითხვით დაუკავშირდით ნაციონალური მოძრაობის პრესამსახურს, თუმცა ამ კითხვაზე პასუხი არ აქვთ. აღსანიშნავია ისიც, რომ ეს ინფორმაცია იმის შესახებ, რომ სამა თანაგუნდელ არ გაიზიარა ნაციონალური მოძრაობის პოზიცია, გაავრცელა სააგენტო ინტერპრეს ნიუსმა. ეს ინფორმაცია მათ საეძე დაიდო რიგარეშეს ხმობის დასრულებისთანავე. მადლობა, მახაშკადუა საუბრობდა კონსტიტუციის ცვლილებებზე.